ყოველდღიურად ჩვენ ათასობით გადაწყვეტილებას ვიღებთ. ყველაფერი, რასაც ვამბობთ და ვაკეთებთ, ჩვენი გადაწყვეტილების შედეგია. ეს პროცესი ერთი შეხედვით მარტივია. მოცემული ვარიანტებიდან ერთი უნდა ავირჩიოთ, მაგრამ ჩვენ ეს ძალიან გვიჭირს. ავიღოთ მაგალითად დილა, რა მივირთვათ, ყავა თუ ჩაი, რა ფერის ჩავიცვათ, ყვითელი თუ წითელი, რითი ვიმგზავროთ, ავტობუსით თუ ტაქსით. დღეში ათასობით სწორი გადაწყვეტილების მიღება მართლაც ძალიან ძნელია. საინტერესოა მთლიანი პროცესი, ანუ რა პრინციპით ვაკეთებთ არჩევანს. გადაწყვეტილება წმინდა ფსიქოლოგიური შინაგანი მდგომარეობა ადამიანისა, რომელიც ფაქტიურად მიმდინარეობს, როცა ცნობიერ დონეზე არის, ცნობიერად და რაციონალურად. მაგრამ თუ იმპულსური არის ეს, უფრო მეტად ეს იმპულსური დაფუძნებული არის გარკვეულ ემოციასთან, გარკვეულ განცდასთან არის, შინაგან მდგომარეობასთან დაკავშირებული. იმპულსური პირდაპირ პასუხობს გარეგან გამღიზიანებელზე და იმ მოთხოვნილებებზე, რომელიც იმ დროს აქტუალურია. მაგრამ თუ ეს არის ცნობიერ დონეზე მიღებული გადაწყვეტილება, თავისთავად ცხადი არის, რომ იმ მოთხოვნილებას უნდა უპასუხოს არსებული ვითარებიდან გამომდინარე. ეს გადაწყვეტილება ჯერ კიდევ არ ნიშნავს იმას, რომ ქცევა განხორციელებულია. ეს არის მიზნის წარმოდგენა, მიზნის წარმოსახვა. ეს მიზანი რამდენად მნიშვნელოვანი არის შენთვის, კონკრეტული პერსონისათვის. როგორც კი იწყებ ახსნას, იცი რა არის, მე რო არ წავსულიყავი, მე რო ასე არ გამეკეთებია, იცი რა? და იწყებ ახსნას, ესე იგი ეს ის არ არის, რაც უნდა გაგეკეთებ. პირველ რიგში მშვენივრად აქვს რუსთაველს ნათქვამი. კითხე ასსა, ქმენ გულისა, რაგით ვინ რა გივასწრებს. საქმეც ის არის, რომ შენ უნდა გადაწყვიტო, მაგრამ ეს შენი ჭკუა, შენი გონება ასკაც ნაკითხავი უნდა იყოს. რა უდევს კაცობრიობას გამოცდილებაში? რა აქვს საზოგადოებას გამოცდილებაში? რა გაქვს შენ პირადად გამოცდილებაში, რომ აი ეხლა, როცა ეს არ გააკეთე, ეს არ გააკეთე, ეს არ გააკეთე, რა მიიღე შედეგად? რა არის გამოცდილებაში? რა დევს გამოცდილებაში? ადამიანების მხრიდან, შენი პირადი გამოცდილებიდან, რა დევს? აი მას გადაავლე ერთი თვალი და ნახე, რა შედეგთან მიდის და თუ ეს შედეგი შენი არჩევანია და გინდა, კი ბატონო. ამერიკელი მეცნიერის, მათემატიკოსისა და მწერლის გარდ სანდემის თეორიის მიხედვით შესაძლებელია გავზომოთ ისეთი მოვლენები, რაც არ იზომება და მათემატიკური ფორმულის საშუალებით ყოველდღიურ ცხოვრებაში სწორი გადაწყვეტილება მივიღოთ. მისი პრინციპი მარტივია. მათემატიკოსმა ცდების დახმარებით შექმნა ფორმულები, რაც ყველა ადამიანისთვის ინდივიდუალურ შედეგს იძლევა. დღეს მე გადაწყვეტე გარდ სანდემის ფორმულის მეშვეობით მივაღებინო გადაწყვეტილება აი ამ ადამიანს. ეს არის საბა შონია, დღეს მას გადაწყვეტილი აქვს, რომ შეხვდეს მეგობარ გოგონას. ფორმულის დახმარებით ჩვენ შევეცდებით გავიგოთ, თუ რამდენად სწორია ეს გადაწყვეტილება და მომავალშიც რამდენად შეეფერებიან ისინი ერთმანეთს. მაშ ასე დავიწყოთ. სვლადებში შევიტანოთ მონაცემები. რამდენი ხანია იცნობთ ერთმანეთს? დღეში დაახლოებით რამდენჯერ ფიქრობ მასზე? გიფიქრია თუ არა მასთან ურთიერთობის გაწყვეტაზე? რამდენი საერთო ინტერესი გაქვთ? განსხვავებული შეხედულება. ფორმულის თანახმად საბოლოოდ მიღებული ციფრი თუ 0-ზე დაბალია, ესე იგი ამ გადაწყვეტილების მიღება არ არის საჭირო. ანუ ის არ გაამართლებს. თუ რიცხვი მოთავსებულია 0-სა და 1-ს შორის, მაშინ შეიძლება დავუფიქრდეთ. შანსები 50-50-ია. ხოლო თუ რიცხვი 1-ზე მეტი არის, მაშინ აუცილებლად უნდა მივიღოთ ეს გადაწყვეტილება.
შეცდომები მართლაც ძალიან შთამბეჭდავია, თუმცა არაპრაქტიკული. როგორ მივიღოთ ჩვენთვის სასურველი გადაწყვეტილება? თითოეული ჩვენგანი ხომ ინდივიდია და ჩვენი გადაწყვეტილებებიც რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. წარმოგიდგენთ 4 მთავარ ელემენტს, რომელიც სწორი გადაწყვეტილების მიღების მომენტში დაგეხმარებათ. მაშ ასე, ემოციები. სწორი გადაწყვეტილება უნდა იწვევდეს თქვენში პოზიტიურ ემოციას და არ უნდა გრძნობდეს სიბრაზეს და შიშს. მიიღეთ გადაწყვეტილებები დილით, როდესაც ემოციურად გაწონასწორებული და მშვიდი ხართ. ნუ მიიღებთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს საღამოს, როდესაც სავსე ხართ მთელი დღის სხვადასხვა შთაბეჭდილებებით. პიროვნება. თქვენი გადაწყვეტილება უნდა გამომდინარეობდეს იქიდან თუ ვინ ხართ როგორც პიროვნება. წარმატებას პირველ რიგში თქვენი პიროვნება განსაზღვრავს, ხოლო შემდეგ თქვენი საქციელი. იყავით თავდაჯერებული და გჯეროდეთ თქვენი სიტყვის. ნახავთ, რომ სულ უფრო და უფრო მეტ სწორ გადაწყვეტილებას მიიღებთ. შეხედულება. თქვენი გადაწყვეტილება უნდა ემთხვეოდეს თქვენ შეხედულებებს. ზუსტად განსაზღვრეთ მიზნები და შეეცადეთ, რომ ისინი განახორციელოთ. გაიხედეთ მომავალში და იმოქმედეთ იმისთვის, რომ ის უკეთესობისკენ შეცვალოთ. გარემო. თქვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები უნდა შეესაბამებოდეს იმ გარემოს, სადაც იმყოფებით. მოიძიეთ მეტი ინფორმაცია იმ საკითხზე, რისი გადაჭრას გსურთ. გამოიყენეთ წინა გამოცდილებები და იმოქმედეთ გარშემო მომხდარი მოვლენების გათვალისწინებით. და ბოლოს, მინდა ვთქვა, რომ ჩემი რჩევები მართლაც სასარგებლო აღმოჩნდა, რადგან ზუსტად ახლა თქვენ უკვე სწორი გადაწყვეტილება მიიღეთ, რომ გადმოერთეთ GDS-ს და უყურეთ გადაცემა GD-პედიას.